გადაცემის პარტნიორია EcoFlow. დამუხტე ელექტრომოწყობილობები და საოჯახო ტექნიკა სახლში დენის გათიშვისას EcoFlow-ს პორტატული ელექტროსადგურის გამოყენებით. პოეტების სკოლა. ის სახლში არ ვიყავი და დავალება ვერ მოვამზადე. ვერ მოვამზადე მასალა აღარა მიდის სასარა. სასარა. აუ მაგარია. მაგარია. რიტმები იყო გადახუნძული, ფურცლები იყო გადაფურცლული. შედეგი გადამოწერინე რა? აუ, ჩაიწერე. რა იყო ბიჭო? გამოსდის ხოლმე. მოხდეთ, აღარ შემიძლია. გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა. გამარჯობა. ამხელა საცობი, ამდენი ნაცნობი. აუ. ადამიანი თან დავწერე ლექსი. გენიოსი ხარ. დასხედით. აბა, ჩემო ნორჩო პოეტებო, მოგესალმებით სულ ყველას. მზად ხართ გაკვეთილისთვის? დიახ, პასუხ. ძალიან კარგი. იცოდეთ რომ ჩვენი სკოლა, ჩვენი ნორჩი პოეტების სკოლა არის პირველი საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში. ეჭვიც არ მეპარება ოს. ასეა. აბა სანამ გადავალთ უშუალოდ საშინაო დავალებებზე, სიას ამოვიკითხავ. დიახ. გოცი რიძე. ხორცი რინგზე. შენ გენაცვალე. თადაგარი. ბამბარბილი ქვამაგარი. ოჩახ. ნოზაძე. მაცვია მოდაზე. მაცვია მოდაზე. ოჩახ. ლილუაშვილი. ვარ მას. შენი რა. ტყუილა იხდიან შენში ფულს ბიჭო, ტყუილა იხდიან. მშობლებს გადაიცვა ან ჭიდაობაზე შეგიყვანონ, ან რაღაც სპორტზე, ან ჩოგბურთზე. არა, არ არის შენი საქმე ეს პოეზია. პოეზია სჭირდება რიტმები. რიტმა, რიტმები, საკმაოდ რიტმები. შევეცდები რომ დავხვეწო. ამაშია საქმე. გენიოსია. აბა რა? როგორ თქვით მას? ქვაბი, მაბი. ღმერთო. ტორტი, მორტი, მაცი ვარი, კაცი ვარი. ამაშია საქმე. გენიოსი ხარ. თქვენ სანამდე ჩემამდე მოხვალთ, მანამდე ბევრი გიკლიათ. გენიოსი ხართ ვასო. აბა რა? ვასო მას სანამ უშუალოდ პოეზიაზე გადავალთ, მანამდე გეტყვით რომ ის ექსკურსიის ფული რაც გითხარით, 100 ხო, 100 ლარი. ავკრიბეთ, მაგრამ ეს მამაცი ქალი ვერ ვიშოვე ვერსად რა. მამაცი, არა ბიჭო, უყურე, 100 ლარი ხომ მოიტანეთ, ეს მამაცი ქალი რითმა იყო უბრალოდ. აა 100 ლარი მამაცი ქალი. ანუ მამაცი ქალი არ გვჭირდება. არ გვჭირდებოდა კაცო, მამაცი ქალია. ჩვენ ვეძებდით ვასო მას. რას ამბობ? ხუსკივაძე. ხუსკივაძე, ხუსკივაძე. შენ გენაცვალე ხუსკივაძე. აუ გენიოსი. ოჩახ. გენიოსი, აუ. ხუთოსანა. აბა? ბავშვებო, რო იცოდეთ, ხვალისთვის აუცილებელია უბრალოდ რიტმები ჭირდება, 10 ლარი უნდა მოვიტანოთ. კარგით, რა ვარ, ხო მოვიტანეთ ეგ 10 ლარი. არა, ის რიტმებზე დავხარჯე და ნუ მარტო რიტმები ხო არ არის კომუნალურებია გადასახადი, დენი თუ არ მექნა რიტმას ვერ გავრითმავ, იქ გაზი არის, იქ რაღაცა. ხუსკივაძე ხო მართალს 100%-იანი. ისე ხო რიტმ. ამაშია საქმე. ლაპარაკობ. რა თქვი შენ ლილუაშვილო? აა რა თქვი ლილუაშვილო? ადექი ერთ ფეხზე, რა თქვი? ბოდიში ვასო მას. რა ბოდიში რა, აბა რატო არ მოგწონს ჩემი რიტმები ერთი მითხარი? აუ როგორ არ მომწონს, გიждები ვასო მას. ო, გიждები. აბა, დაგტესტავ მაშინ. კარგით. ბაქარი, შაქარი. მეხი, ფეხი. კარადა, ავადა. გადახტი. გადახტი? გადახტი. ჰე! აუ ვერ მოვიფიქრე გადახტიზე ვასო მას. ამაშია საქმე, შეუპატრულო ტყუილა ხარჯავენ შენები ფულს შენში. გადახტი? რა უნდა? გადმოხტი. აჰა, გასაგებია. ჩავინიშნავ. შეხტი, შემოხტი, გადახტი, გადმოხტი, ახტი, დახტი. რა უნდა ამას ბიჭო? ახტი, ლახტი. ეგეც ხო არა. ხოჭა გოცინი. ისწავლე. გენიოსი. გენიოსი ხარ, ნამდვილი გენიოსი ხარ. აბა, საშინაო დავალებები ხარ, რა გქონდათ მაგაზე გადავიდეთ. კი ბატონო. გახსოვთ? როგორ არ გვახსოვს, მოვამზადეთ. აბა, მამაზე რო იყო. კი ბატონო. საშინაო დავალება. მე მქონდა მამაზე. ვასო მას აგერ დავწერე. კი ბატონო. მამა, მამა, ჩემო მამა, შენ მაქციე კაცად, მადლობა რომ მე შემქმენ ტაბურეტკის ნაცვლად. აუ, რა კაი ლექსი დამწერია. ფრანსუა ხარ, ვიონი, ჰა, ყოჩახ. აი მე ლექსი. კარგი. აი ყოჩახ. აუ, ყოჩახ, მომეწონა. კარგია, მაგრამ მეტი შეგიძლია ხუსკივაძე. ხუსკივაძე, ხუსკივაძე! რუსი ქვაზე, რუსი ქვაზე. რუსი ქვაზე ტავტოლოგია, მაგრამ რიტმაშია. კი, პოეტს ეპატიება. კი ბატონო. აბა, ტაქსების ქონდა ლექსი. ტაქსიზე მე მქონდა. ლილუაშვილი, ადექი ერთი, ადექი. მიდი, მიდი, მიდი. შენ გაგიხდია მეფედ თამარი, კლასელი გყავდა კენდრიკ ლამარი, ანჯელინასთან გქონდა ალერსი თურმე ბინ ლადენს მისცხე პადლეცი, გუშინ ბიონსე სახლში მიგყავდა და სხვანაირად გადაგიხადა, ეს ფანტაზია საზღვრებს გადასცდა. თეთრი პრიუსი სანომრე ნიშნით VCC 309. რა გავაკეთო? რა ვთქვი ხუსკივაძე რომ შემოვედი თავშივე არ თქვი რომ ტყუილა ხარჯავენ მშობლები ამაში ფულს მეთქი? მართლა. კურიერზე ვის ქონდა ლექსი? მე მას. თაბაგარი! ხარბილი და ხანმაგარი. ოჩა. ოჩა. შეიძლება? ვაჟა ხარ, ვაჟა! ჩემი შაურმა მეტი წიწაკით სადღაც წაიღო და უხარია, აგვიანდება ძალიან შეკვეთას, რადგან მოპედზე შაჰრუქ-ხანია. დაადე ბურთზე. ყოჩა! აი თაბაგარი, ყოჩა! ყოჩა, კაი ბიჭი. რაღაც რო წაგიკითხოთ კიდე რა და შეიძლება. მიდი. ჩემი ქვეყანა გაუფასურდა და ეს შეგრძნება მიკარგავს ხალის. მე ყველაფერი ამას მახსენებს წვეთები, წვიმის, შრიალი, ქარის. ძალიან მინდა ნატრო ამიხდეს, მინდა კლასიდან გავითარეშო. დაგთხოვთ ვასო მას, ნება მომეცით, მოვინახულო საპირფარეშო. შეკაცო. სანამ რამე იმას ქენი გააწარი ამ ხელა ლექსი რომ მოაწარი, აგე რა. რას ამბობ? საოცარი. აი? მაგრამ ნიჭი. ნიჭი მაინც სხვა არის. აბა გადავედით დედაზე ვის ქონდა ლექსი? ისა, აუ მას დედაზე მე მქონდა, მაგრამ დედაჩემი სახლში არ იყო და ძმაკაცის დედაზე დავწერი და რო წაგიკითხოთ ხო კი ბატონო, ძმაკაცის დედაზე იყოს კი ბატონო. როდესაც შენი შვილი გვერდით მყავს, ვერ შემაშინებს მე დამპყრობელი. ძმაკაცის დედა ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 ბავშვის მშობელი. მოიცა, ბოლოში როგორ თქვი? მას ძმაკაცის დედა ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 ბავშვის მშობელი. ეგ საერთოდ მასწავლებელზეა, გოცირიძე, რო იცოდე. მაგრამ არა უშავს, დედასაც მიაჯდება, კი. რა ვინ მიაჯდება დედას? რა დედას მიაჯდება მას? გითხარი ჩემი ძმაკაც დედას დავწერი, მე დალი დეიდას ვინ უნდა მიეჯდება? ვინ რა ვთქვი? ერთი წუთი ეს არა მიაჯდება რა არის მას? დალი, ორი თვალი, პოეტი ხარ. დალი, ორი თვალი, სად არ დალი, მად არ დალი. ამაშია საქმე, რიცხვებია. ქულას გაგვიფუჭებს რა იმ ბიჭო. დალი კაი ხარ. კი ბატონო, დავწაროთ. აი. დალი გახელი. ქიმია გვაქვს გაკვეთილი, დავალებად მოგვცეს კვარცი, ფორმულები ვერ დავწერეთ, იქნებ ჩაგვასესხოთ ცარცი. ამჯერადაც მოგცემთ ერთ ცარცს. ერთ სკოლაში ვსწავლობთ რაკი. ოღონდ კიდე თუ შემოხვალ კარგის. ტრაკი? კარგის? ინებეთ, გავამართლეთ. ორჯერ იყო კარგის ტრაკი, შუაზე გატეხეთ. უი, რომ სისქე. კი ბატონო. რაკი. და უწმაწური, მაგრამ საინტერესო პოეზია იყო ნამდვილად. კარგი. ვასო მას ერთი თხოვნა მაქვს თუ არა, შეიძლება. არ გეხვეწები ხა ნუ უთხოვ ჩემ არა, აუ ვერ გაკვეთილი არ ჩაივლე. არ ვასო მას. კარგი, რახან არ იშლი, კი ბატონო, რახან არ იშლი. გეხვეწებით თქვენი საფირმო ლექსი რომ შეგვისრულოთ. როგორ მიყვარს, ამ მარტო ამიტო დავდივარ. ეს ლექსი ეძღვნება გაზაფხულს. გაზაფხულია მოგეხსენებათ ეხლა. დიახ, არის. როცა მარტში კატა აკივლდება, ჩემში მამაკაცი აზვირთდება. ქალი იუბკას რომ დაიმოკლებს, გახეული კალგოტკაც რომ გამოჩნდება. ამ უფულობას რა ვუთხარი? ქალებში წასვლის თანხაც რომ არ არის. ტუალეტის კარს ვკეტავ დაზაფრული. ასე ერთ წუთში ჩავატიე გაზაფხული. მომეწონა. ბრავო, დამბუძლის. ვასო მას. პოეტურ ხელებზე დამბურძგლა ვასო მას. ამაშია საქმე. თქვენნაირი როდის გავხდარი? კვლავ დავბრუნდი ცხოვრების ხალის. კვლავ შევიცანი ადამიანის მოდგმა. არ მეგონა თუ შვებას მომღრი და და აღარ გინდა, გავიგეთ. საპირფარე საბრძანდი, გავიგეთ. ვასო მას ერთი თხოვნა მაქვს კიდევ, ეს ზუსტად მაგისთვის ხომ ვართ მოსულები და თქვენი ის რაღაც საფირმო პოეზია რომ გაქვთ. ინოვაციური რომ მიმდევრობა, ეგ რომ გაგვიზიაროთ. თქვენ მეუბნებით თანხმოვნების პოეზიაზე მეუბნებით, ხმოვნების გარეშე პოეზიაზე. პოეზიაზე. ეს არის უნიკალური პოეზია, მინდა გითხრათ, ეს არის ჩემი შექმნილი და თქვენი ნებართვით წავიკითხავ. აუ მიდით რა ვასო მას. ლექსი ხმოვნების გარეშე. თანხმოვნური. ღრძ გრნ ფრნ ყბრდ გრდ. ს ვ ღ ს ვ მ ხ н ბ წ ჩ ს ბ ვრ წ ღ რ ს. ბრავო! საოცარია. ამაში მე ვიცანი ეს ლექსი. ეს არის ყივჩაღის დაიცანი, ახლა მერე ყივჩაღის პაემანია ეს ლექსი უბრალოდ ხმოვნები ამოვაცალეთ და ისე წაიკითხეთ ეხლა. ეგ არის გიორგი ლეონიძეს ყივჩაღის პაემანი. კი ბატონო, ეს არის ვასილ ფხაკაძის ღ ვ წ პ მ ν. ანუ სხვადასხვა განსხვავებების გარეშე სულ სხვა რაღაცა გასაგებია, კი. გაიგე? ავასო, მას შეიძლება რაღაც კითხოთ? არ შეწუხდები. ერთი წუთი? შეიძლება. კარგით. ეს შორტ პოეზია ან მოკლე პოეზია, თქვენი მოგონილია, ხო? რა თქმა უნდა, შორტ პოეზია, ანუ მოკლე პოეზია. დიახ, ჩემი მოგონილია. მეც გთხოვთ რაღაცას რა. იქნებ ერთი ორი ლექსი შორტ პოეზიიდან რო წაგვიკითხოთ. აი ძალიან მაინტერესებს. მიდით რა ვასო. აა, მაგარია. სათვალე მომეცინო დედა. დიახ. და რათ უნდა სათვალე? რო წაიკითხოთ კარგად. მას სხვა კლია თვალში და. რომელმან შექმნა სამყარო? აბა რა ვიცი რომელმან. ხედავ? ბრავო! ხედავ ამხელა პოეზია შოთა რუსთაველმა როგორ გაწელა და უღიმღამო გახადა და მე ერთ წამში დავამთავრე. 1700 სტროფიანი პოემა ორ წამში დაამთავრა, ესეთი ცხოვრებაში არაფერი არ ხო და მაგას გეუბნები. კიდე რა ვასო მას რა? ერთი მეორე. ყორღანებიდან გნოლი აფრინდა. დაიღალა და იქვე დაფრინდა. შენ გაგა შეუძლია ეს უნდა. ეს არის შორტ პოეზია, ანუ მოკლე პოეზია. გასაგებია. საოცარი. კურც, გერმანულად კურც. დიახ. ინებეთ ეს მურტლანი სათვალე? მადლობა. თქვენნაირი როდის გავხდები ერთ? ამაშია საქმე. მე დამიჯერეთ ვაფშე და არ წააგებთ. არ წააგებთ. აბა ნოზაძე. კეთილშობილების დედოფალო. დიახ. რა მოამზადე? კეთილშობილების დედოფალი რატოა ვასო მას? უ ლილუაშვილო, ნუ მეპასუხებ, იცოდე უდროო დროს. იმიტომ არის რომ შაირებს ამბობს ისე რომ არ ბილ სიტყვაობს. აა, გასაგებია. გაიგე? ლილუაშვილი. დავიწყო. მატარებელი მიჰქროდა, იძახდა ტიში ტიშიო, რაც თქვენთვის სათქმელი მქონდა, სულ ყველა გითხარით პირშიო. ვასო მას, სხვათა შორის მეც შემიძლია შაირები, ოღონდ მე გინების გარეშე არ შემიძლია. რაც თქვენ გინების გარეშე არ შეგიძლია? ვიგინები რა შაირები. აბა ჭექე მიდი. აუ რა მაგარია. ლილუაშვილი, იცოდე, აცადებ. აგკენწლავ, იცოდე გაგრითმავ, იცოდე ნერვებია რომ მიშალ ლილუაშვილი. აუ, აცადე ბავშვს. კარგით ხო. ნოზაძე, ეს შენი ლექსია თუ შენ ამზად დაწერა? არა, ეს ჩემია. მე შაირი არ მინდოდა, შენ ამტეხე ძალათაო, შოკოლადი მოგიტანეთ, 25 კალათაო. აი? აუ, მაგარია. მაგისთვის რა სარკად შაირები გადააკეთა რომ ნიშანი დაუწერო. ლილუაშვილო, იცოდე ნუ ხარ შენ ბოღმის ბუკეტი, თორე მე არ ვიცი შენ რას გიზამ. მართლა რა ეს ბუკეტი მართლაც რომ ჩუკეტი. კიდე ერთი მაქვს. დაუშვი. წყალში ბადე გადავაგდე, მასა მოყვა პუდელი, თქვენთვის მინდა რომ დავხატო დიდი თეთრი კურდღელი. მე კურდღლის ხატვა არ ვიცი, კარგი ბიჭო შენ! შეუსინდისო შენ! ჯერ ის რომ მოზრდელი ხარ, რითმაც არ იცი, შეუპატრონო! კურდღელს რა ერითმება, ეგეც არ იცი. გაეთრი აქედან დატოვე წყალში შენ, დეგენერატო შენ! ბოდიშით. უსინდისო ეს! გადაცემის პარტნიორია EcoFlow. დამუხტე ელექტრომოწყობილობები და საოჯახო ტექნიკა სახლში დენის გათეშვისას EcoFlow-ს პორტატული ელექტროსადგურის გამოყენებით.